გამარჯობა, მე გიგი ვარ და დღეს ვეცდები შევაჯამო რა მოლოდინები არის ამერიკის ეკონომიკაზე და შესაბამისად ამერიკული აქციების ბაზრებზეც. Zogadat rom visaubrot Amerikashi bolo 6 tvis ganmalobashi mtsirdeboda inflatsia, rats tavari problema iqo gasul tsels. 9%-dan daakhloebit 6.5%-amde ari shemtsirebuli, rats sakmaod kvetri vardna da es ratkma unda mokhta imis khardze rom sheizguda aktivoba ekonomikashi. Tumca ara imdenad ramdenadats amas akamde beuri prognozirebda. Shromis bazari magalitad romozec ars tu ise kargi moldinebi iqo gasul tsels berod pro gamzli aghmochta Amerikashi da asave tsarmoebats romelits zalyan didi khnis ganmobashi ar mtsirdeboda da agzelebda dabalitnebit magram mains აგრძელებდა ზრდას. Თუმცა ამ წელს უკვე გამოვიდა რამდენიმე მნიშვნელოვანი მაკროეკონომიკული სტატისტიკა, რამაც ახალი კითხვები დაბადა და თავი ხელახლა შექმნა მოლოდინი, რომ რეცესია ამერიკაში შეიძლება უფრო მძაფრი აღმოჩნდეს, ვიდრე ამას აქამდე ველოდით. პირველი სტატისტიკა ეს არის სამომხმარებლო სექტორიდან, საცალო გაყიდვები ბევრად უფრო მეტად შემცირებული წინა წლიდან, ვიდრე ამას ანალიტიკოსები პროგნოზირებდნენ 1.1%-ით არის დაცემული, რაც საკმაოდ დიდი ვარდნა არის ამ ტიპის სტატისტიკისთვის. ასევე შეიცვალა მომხმარებლის ქცევაც. აქამდე თუ მომხმარებელი ყოველდღიურ ხარჯებს აფინანსებდა ძირითადად შემოსავლით და დანაზოგებით, რომელიც პანდემიის შემდეგ შემორჩა, ამერიკელ მომხმარებელზე მაქვს საუბარი, ეხლა უკვე გაიზარდა კრედიტი მომხმარებლებში, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველდღიური ხარჯების ნაწილს უკვე საშუალო ამერიკელი მომხმარებელი აფინანსებს სესხით. Rad საკმაოდ პრობლემური შეიძლება იყოს, განსაკუთრებით მაშინ, როცა რეცესიული გარემოა და ამასთან ერთად საპროცენტო განაკვეთები არის გაზრდილი. Მეორე თემა, რასაც გამოქვეყნდა სტატისტიკა, არის ინდუსტრიული წარმოება, რომელიც ბოლო ორი თვეა მცირდებოდა ამერიკაში. Ეს საკმაოდ იშვიათი რამეა, რადგან ძირითადად წარმოების მაჩვენებლები იზრდება. Თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმ პირობებს, რაშიც დღეს არის ამერიკის ეკონომიკა, არც ისე გასაკვირია ეს. Მნიშვნელოვანია, რომ ბაზრებს არც ისეთი მკვეთრი რეაქცია ჰქონიათ ამ სიახლეებზე, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, რადგან ეს ყველაფერი დიდწილად გეგმის ნაწილია. ინვესტორები კარგად ხვდებიან, რომ ინფლაციის შემცირება შეუძლებელია, თუ კომპრომისი არ გაკეთდება ეკონომიკურ აქტივობაზე. Მნიშვნელოვანია ისიც, რომ ძალიან ბევრი ანალიტიკოსი უკვე იცვლის აზრს და ცვლის პროგნოზებს ამერიკის ეკონომიკასთან დაკავშირებით. Მაგალითად, BlackRock-ი, რომელიც წინა წლის ბოლოს მიიჩნევდა, რომ ამერიკის ეკონომიკას რეცესია აცდებოდა და მცირედით, მაგრამ მაინც გაიზრდებოდა, ეხლა უკვე ფიქრობს, რომ საბაზისო სცენარში ამერიკის ეკონომიკა მცირე რეცესიაში უნდა შევიდეს. ამის მთავარი განმაპირობებელი კი მათი აზრით იქნება ის, რომ შრომის ბაზარი უფრო მკვეთრად შესუსტდება, ვიდრე ამას აქამდე ველოდით. Ამ აზრს იზიარებს ძალიან ბევრი სხვა საერთაშორისო საინვესტიციო ბანკი თუ ანალიტიკოსი. Ძალიან მნიშვნელოვანი კვირა არის ეს კვირა, რაც კიდევ ერთხელ გაამყარებს ან უარყოფს იმ აზრს, რომ ამერიკის ეკონომიკა შეიძლება მალევე შევიდეს რეცესიაში. ამ კვირას გამოქვეყნდება უამრავი დიდი კომპანიის კვარტლური შედეგები, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი იქნება იმ მაკროეკონომიკულ იმ ტიპის მაკროეკონომიკურ სტატისტიკაზე, რაზეც დღეს ვისაუბრეთ. Didi madloba quratgebistvis, gaxsodet rom is ar aris finansuri urcheva da investitsiamde qoltus unda chaatarot sakutari kulevebi da tu gainteresebt investitsia iset produktebshi rogorits ari ETF-ebi da aktsieebi shegizliat gamoiqenot sakartvelos bankis mobil bankis investitsiebis moduli. Asove tu gainteresebt siakhleebi finansuri samqarodan shegizliat gamoiqerot chveni arxi.